სამშვიდობისა უყურებთ ქრონიკას 9 საათზე. ახალ ამბოს ნინო ჭანტურაია გაგაცნობთ. რუსთაველის გამზირზე სამართალდამცველებმა პოლიტიკოსები და აქციის მონაწილეები დააჯარიმეს. მომიტინგეები 22 საათიდან დილის 5-მდე დაწესებულ რეგულაციას არ დაემორჩილნენ. ჯარიმა იმ ადამიანებს გამოუწერეს, რომლებიც პარლამენტთან გადაადგილებაზე დაწესებული შეზღუდვის დასრულებამდე დარჩნენ. მათ შორისაა ნაციონალური მოძრაობის წევრი ხატია დეკანოიძე, რომელმაც იმედთან კომენტარი არ გააკეთა. დაჯერიმებულები აცხადებდნენ, რომ დაწერილ 2000 ლარიან ჯარიმებს გაასაჩივრებენ. ცნობისთვის, საქართველოს 7 დიდ ქალაქში გადაადგილებაზე შეზღუდვა ძალაში ორშაბათიდან შევიდა. 600 მეტრაში ვცხოვრობ, ერთ-ერთ თანამშრომელთან მივედი და ვუთხარი, რომ მეთქი სტუდენტი ვარ, თუ შეიძლება რომ სახლამდე მივიდე მეთქი. იბრძანდიო, არავინ ვარ შეგაკავებსო, არავინ ვარ ფსო, არ გეტყვისო. აი მეთქი, წავედი და 200 მეტრაში რაციაში გადაცა და დაგვიწერეს ორი მანქანით ალყა შემოგვარ დღეს, შუაში მოგვაქციეს და დაგვიწერეს ჯარიმები 8000 ლარი 4 ადამიანს. დაახლოებით 5 ადამიანს უკვე ჯარიმა გამოუწერეს. და მე შევთავაზე როგორც იურისტმა მათ საჩივრის დაწერაში დახმარება. ჩვენ ახლა დავიწყეთ ამ საჩივრების წერას. მანამდე შინაგან საქმეთა სამინისტროში მომიტინგეები გააფრთხილეს, რომ ხდება იმ პირთა იდენტიფიცირება, რომლებიც არღვევენ დადგენილ რეგულაციებს და მათ ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა დაეკისრებათ. ფიზიკურ პირებს 2000 ლარიანი ჯარიმის სახით, ხოლო 10000 ლარით იურიდიულ პირებს. შინაგან საქმეთა სამინისტრო მოქალაქეებს მოუწოდა დაემორჩილონ რეგულაციებს. საღამოს 10:00-მდე მოძრაობის სირცხვილია. სამი აქტივისტი ადმინისტრაციული სამართალდამცველებისთვის დააკავეს. მათ სურდათ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე შეშა შეიტანათ, რისი საშუალებაც სამართალდამცველებმა არ მისცეს. ამას აქტივისტებსა და სამართალდამცველებს შორის დაპირისპირება მოყვა. გარდა ამისა, საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის უფროსმა ვაჟა სირაძემ განაცხადა, რომ პარლამენტთან აქციაზე ერთი ადამიანი ადმინისტრაციული წესი დააკავეს პოლიციელის დაუმორჩილებლობისა და შეურაცხყოფისთვის. არაერთი გამოცდილება გვაქვს თითოეულ პოლიციელს, რომ არაერთხელ შეშა გამოყენებული იქნა როგორც ძალადობის საგანი. გათბობა შეუძლიათ მათ, მოიტანონ ელექტროსაშუალებები და გათბენ. რაც შეეხება ბატონ მაჭავარიანს, პირადად მე განუმარტე მას აღნიშნული, რაც მოგახსენეთ. არაერთხელ განუმარტე ასევე, რომ თითოეული პოლიციელი მოუწოდებდა მას, რომ დამორჩილებოდა პოლიციის კანონიერ მოთხოვნას. მან საჯაროდ განაცხადა, რომ არ დაემორჩილება პოლიციელის კანონიერ მოთხოვნას და ასევე შეურაცხყოფელი სიტყვები განაცხადა ჩვენს მიმართ. შესაბამისად დაკავდა ადმინისტრაციული წესი. რუსთაველის გამზირზე პარლამენტის შენობასთან აქციის მონაწილეთა და ოპოზიციის ლიდერთა ნაწილი დილამდე დარჩა. აქციაზე სიტყვით გამოსვლების დასრულების შემდეგ ადგილზე შეკრებილებმა იცეკვეს და იმღერეს. აქციის ერთ-ერთმა მონაწილემ პარლამენტის წინ ჰამაკით დაკიდა, თუმცა მისი ჩამოხსნა პოლიცია მოსთხოვა, რაც აქტივისტმა გააპროტესტა. სამართალდამცველებმა, რომლებიც პარლამენტის ტერიტორიაზე იყვნენ მობილიზებულები, ტერიტორია გვიან ღამით დატოვეს. საკანონმდებლო ორგანოს ეზოდან გამოვიდა პოლიციის რამდენიმე ავტომობილი, ასევე ტერიტორია დატოვა ცოცხალმა ძალამ. ოპოზიცია შაბათს გეგმავს პარლამენტის შენობასთან მასშტაბურ აქციას. როგორც გუშინ ოპოზიციური პარტიების ლიდერებმა განაცხადეს, ბრძოლა არ შენელდება, არ შეწყდება და გაგრძელდება, ვიდრე მათი მოთხოვნები არ შესრულდება. შეგაწუხებთ, ყოველ დღე ასეთი რაოდენობით შეუძლებელია. შაბათს აი ასე შევიკრიბებით პერიოდულად, ორჯერ მეტნი იქნებით. თბილისის პარალელურად საპროტესტო აქცია მიმდინარეობდა ბათუმში. საკარანტინო რეჟიმს დაუმორჩილებლობა გამოუცხადეს აჭარის მთავრობის სახლთან შეკრებილებმაც. აქციის მონაწილეები გვიან ღამემდე მუსიკის ფონზე ცეკვავდნენ. მათ შორის იყო ნაციონალური მოძრაობის წევრი ჯემალ ქიქავა. აჭარის პოლიციის დეპარტამენტის უფროსის განმარტებით, აქციაზე მყოფთა იდენტიფიცირების შემდეგ ეს ადამიანები დაჯარიმდებიან. გარკვეული პირები, რომლებმაც განაცხადეს, რომ არ ემორჩილებიან დადგენილ შეზღუდვებს, იმყოფებიან მიმდებარე ტერიტორიაზე. მოხდება პიროვნებების იდენტიფიცირება და მოხდება შესაბამისი დაჯარიმება. ყველა პოლიციელი იმოქმედებს კანონის შესაბამისად.
ნაციონალურ მოძრაობა გირჩი ლელო ოპოზიციის ნაწილი მზადა ხელისუფლებასთან მოლაპარაკებები დაიწყოს ხელახალ არჩევნებთან და საარჩევნო ადმინისტრაციის ცვლილებასთან დაკავშირებით. ალეკო ელისაშვილი აცხადებს, რომ მოლაპარაკებები იმ შემთხვევაში შედგება, თუ ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე თამარ ჟვანია პოსტს დატოვებს. ხელისუფლება ზია დამოკიდებულია ბურთი მათ მოედანზე. ისინი გაუსწორებენ რეალობას, თავს გაუსწორებენ, თუ არა და რუსთაველის გამზერი მშვიდობიანად ურყევა და მტკიცედ აიძულებს. ხელისუფლება იქნება იმ პოზიციაში ცოტა ხანში, როდესაც განაწყვეტილება მიიღოს, უკვე არის. თუ ვერ მიიღოს, დავიხმარებით. ჩვენ მზად ვართ, რომ დაიწყოს მოლაპარაკებები ხელახალ არჩევნებთან და საარჩევნო ადმინისტრაციის ცვლილებასთან დაკავშირებით, ისევე როგორც ახალი საარჩევნო კანონმდებლობით ხელახალი არჩევნების ჩატარებაზე. თუ იქნება მოლაპარაკების მაგი და სადაც იქნება ერთიანი ოპოზიცია ერთ ხარეს, მეორე ხარეს ხელისუფლება და მოდერაციას გააკეთებენ ჩვენი გასავლელი პარტნიორები, როგორც ერთ მოხდა უკვე ერთხელ, რომელიც მეტაკლებად წარმატებით დასრულდა ოპოზიციის ერთიანობის გამო, რაღაც გავში კი ჩვენ ჩავერთვებით. მოლაპარაკებებზე თანახმავ იქნებით იმ შემთხვევაში, თუ ჟვანია დატოვებს თანამდებობას, რა. ეს იქნება აღიარება, რომ არჩევნები გააყალბა და მერე დანარჩენ ყველაფერზე ვილაპარაკებ. თუმცა ამ ეტაპზე, რაც არის საჯარო განცხადებების გარდა, ინტენსიური კონსულტაციებია ელჩებთან. დღეში რამდენჯერმე გვაქვს კომუნიკაცია სხვადასხვა საელჩო წარმომადგენლებთან და ვნახოთ რა გამოვა. მართლ გუნჩი უპასუხეს, რომ მზად არიან კონსტრუქციული განხილვისთვის. ქართული ოცნების ცნობით საკითხზე მეგობარ და პარტნიორ ქვეყნებთან მუდმივი კავშირი აქვთ. ქართული ოცნების საარჩევნო სიის წევრის გივი მიქანაძის შეფასებით, ოპოზიციის მოთხოვნების ცილდება კონსტრუქციულობის ჩარჩოს და არალეგიტიმურია. ჩვენმა გუნდმა გამოთქვა ძალიან ღიად, საჯაროდ და აშკარად პოზიცია იმის თაობაზე, რომ ჩვენ გვაქვს მსაობა ნებისმიერი კონსტრუქციული დიალოგისა. ამ კუთხით ჩვენ გვაქვს ძალიან ესეთი ინტენსიური კომუნიკაცია ჩვენს მეგობარ და პარტნიორ ქვეყნებთან. მათი მხრიდან წამოყენებული მოთხოვნები აბსოლუტურად სცილდება იმ კონსტრუქციულობის ჩარჩოს და აბსოლუტურად არალეგიტიმური არის. იმიტომ რომ ნახეთ გადათვლები, ნახეთ თქვენ exit poll-ების შედეგები და ვნახეთ ჩვენ საბოლოო შედეგები, რომელიც ჯერ კიდევ ოფიციალურად არ დადასტურებულა, მაგრამ გვაქვს ეს შედეგები და გვაქვს ასევე მეორე ტურები, სადაც 16 ოლქში უნდა ჩატარდეს მაჟორიტარი დეპუტატების არჩევა. პირველივე დღეს, როდესაც ეუთოოდირთან ერთად ნატოს საპარლამენტო ასამბლეის სადამკვირვებლო მისიის ხელმძღვანელმა, შემდგომში ევროსაბჭოს სადამკვირვებლო მისიის ხელმძღვანელმა განცხადებები გააკეთეს, ამ უკანასკნელმა განაცხადა, რომ წარმოუდგენელია დემოკრატიული ქვეყნისთვის, სადაც ჯერ ხმების დათვლის პროცესი მიმდინარეობს, რომ ადამიანები გამოდიან ქუჩაში, აპროტესტებენ იმას, რაც ჯერ აბსოლუტურად გაურკვეველია, რა უნდა გააპროტესტონ. გაურკვეველია ის გარემოება, რომ არაცლიან სახელმწიფო ინსტიტუციებს თავისი ფუნქციონირების, ასე ვთქვათ, სრულფასოვან განხორციელებას. ხარებს დიალოგისკენ მოუწოდებს ეუთო. სადამკვირვებლო მისიის ხელმძღვანელები მიესალმებიან გამოხატვის თავისუფლებას, თუმცა წერენ, რომ ძალადობას გამართლება არ აქვს. ისინი მოუწოდებენ აქციის მონაწილეებს თავშეკავებისკენ და ამბობენ, რომ პროტესტი უნდა იყოს მშვიდობიანი. განცხადებაში ასევე წერია, რომ ეუთო სრულ მხარდაჭერას უცხადებს ცენტრალურ საარჩევნო კომისიას. აქვე ვკითხულობთ, რომ 31 ოქტომბერს საპარლამენტო არჩევნები ჩატარდა კონკურენტულ გარემოში და დაცული იყო ადამიანის ფუნდამენტური უფლებები. მე მივესალმები ადამიანების მიერ გამოხატვის თავისუფლების უფლების გამოყენებას, მაგრამ ძალადობრივი აქტები მიუღებელია. მე მოვუწოდებ საპროტესტო აქციების მონაწილეებს მშვიდობისკენ. მოუწოდებ ყველა მონაწილე მხარეს კონსტრუქციული დიალოგისკენ, რათა დაძლეული იყოს ამჟამინდელი პოლარიზაცია და ერთობლივად შემუშავდეს სტაბილური პოლიტიკური ჩარჩო. ასევე გათვალისწინებული იყოს საერთაშორისო დაინტერესებული მხარეებისგან ახლახან მიღებული გზავნილები. მხარს ვუჭერ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას სავარაუდო საარჩევნო დარ ვებზე რეაგირების ინკლუზიური პროცესის უზრუნველყოფაში. არჩევნები ჩატარდა მნიშვნელოვნად შეცვლილი საკანონმდებლო ბაზის საფუძველზე, ფართო საზოგადოებრივი კონსულტაციების შედეგად, რომლებმაც მოიტანა გარკვეული გაუმჯობესება დემოკრატიული არჩევნების ჩატარების კუთხით. თუმცა ასევე აუცილებელია შემდგომი ძალისხმევა ხარვეზების გამოსასწორებლად. ცენტრალური საარჩევნო კომისიის თანახმად მიმდინარეობს გადათვლის პროცესი, რათა გადამოწმდეს და დაზუსტდეს უბნების შემაჯამებელი პროტოკოლების მონაცემები. 2020 წლის 8 ნოემბრის მონაცემებით უკვე განხორციელდა 24 საარჩევნო უბნის პროტოკოლების გადათვლა საოლქო საარჩევნო კომისიების მიერ.
ეუთოოდირის წარმომადგენლებს დღეს შეხვდებიან ქართული ოცნების ლიდერები. ისინი დამკვირვებლებისთვის საარჩევნო პროცესის შესახებ ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით აპირებენ ინფორმაციის მიწოდებას. მანამდე კი ეუთოს სადამკვირვებლო მისიის განცხადებას ეხმაურებიან და ამბობენ, რომ სრულად იზიარებენ ეუთოს სულისკვეთებას. კომენტარები გააკეთეს ოპოზიციის წევრებმაც. ეს ტრადიციულად ასე ხდება ყველა ჩვენი ქვეყნის გულშემატკივარი იქნება სტრატეგიული პარტნიორი. საერთაშორისო ორგანიზაცია თქმა უნდა დაინტერესებულია, რომ ქვეყანაში ვითარდებოდეს დემოკრატიული პროცესები. დემოკრატიული პროცესები გავითარდეს, რაღაცა წერტილზე უნდა ვიყოთ, იქ უნდა გავითარდეს. თუმცა ეს წერტილიც აღარ არსებობს. გასაგებია გულშემატკივრული პოზიცია, ვაფასე, მათ უნდა მივაღებიოთ სწორი გადაწყვეტილება ქვეყანაში, თავისუფალი არჩევნები ჩატარდეს. ჩვენ სრულად ვიზიარებთ ამ განცხადების სულისკვეთებას და მოუწოდებთ ოპოზიციურ პარტიებს იმოქმედონ კანონის ფარგლებში, დაუბრუნდნენ კონსტიტუციურ მიდგომებს და საფრთხის ქვეშ არ დააყენონ ქვეყანაში სახელმწიფო ინსტიტუტები, დემოკრატია და კანონის უზენაესობა. ეს არის კიდევ ერთი გზავნილი საერთაშორისო საზოგადოებისგან მთელ ქართულ პოლიტიკურ სპექტს, რომ დაუბრუნდნენ კონსტიტუციურ კანონიერ ჩარჩოებს. ბრიტანეთში, საქართველოში ბრიტანეთის ელჩის მოვალეობის შემსრულებელი კლერ ოლბესი არჩევნებთან დაკავშირებულ მოვლენებს ტვიტერზე გამოეხმაურა. ციტატა: ყურადღებით ვადევნებთ თვალყურს საარჩევნო პროცესებს, მოუწოდებთ ყველას იმოქმედონ მშვიდობიანად და კონსტიტუციის ფარგლებში. ახლა დროა, რომ განსხვავებების მიუხედავად საქართველო ერთიანი იყოს. გაერთიანებული სამეფო მზად არის. საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად მხარი დაუჭიროს ამ პროცესს, აღნიშნულია ელჩის განცხადებაში. თბილისის საქალაქო სასამართლომ ისნის საოლქო კომისიის თავმჯდომარის გარდაცვალების საქმეზე დაკავებულ ორ მოქალაქეს, აკაკი ხუსკივაძესა და აკაკი კობალაძეს, აკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდა. სასამართლომ აღნიშნული გადაწყვეტილებით პროკურატურის შუამდგომლობა დააკმაყოფილა. აკაკი ხუსკივაძესა და აკაკი კობალაძეს ბრალად ედებათ ჯგუფურად განხორციელებული იძულება, მუქარა და ქრთამის მიცემა, ასევე საბრძოლო მასალის მართსაწინააღმდეგო შეძენა და შენახვა. მოცემულ შემთხვევაში მოწმეთა ჩვენებების გარდა გამოძიების ეტაპზე მოპოვებულია მტკიცებულებები. ეს არის სხვადასხვა ბინების ჩხრეკის ოქმები, დათვალიერების ოქმები, მათ შორის შემთხვევის ადგილის დათვალიერების ოქმი, იმბილის დათვალიერების ოქმი, სადაც მოხდა აღნიშნულ პირთა შეხვედრა. აგრეთვე ეხება ნივთიერი მტკიცებულების გახსნისა და დათვალიერების ოქმებს, რომელი ნივთიერი მტკიცებულობის ამოიღებული იქნა სწორედ ბრალდებულთა საცხოვრებელი ბინების ჩხრეკისას. აღნიშნული მტკიცებულობები მოსამართლეს მიერ მიჩნეული იქნა საკმარის საფუძვლად მოცემულ ეტაპზე, რომ ნამდვილად არსებობს შეკრება მტკიცებულობათა ერთობლიობით დასაბუთებული ვარაუდი, რომ სწორედ აღნიშნულმა პირებმა განახორციელეს მათთვის ბრალაჩერაცხული ქმედებები. რუსეთი მთიან ყარაბაღში სამშვიდობო კონტინგენტის განლაგებას იწყებს. აზერბაიჯანის პრეზიდენტის მოთხოვნით მთიან ყარაბაღში არა მხოლოდ რუსი, არამედ თურქი სამშვიდობოების განლაგდებიან. ყარაბაღში საომარი მოქმედებები შეწყდა ზავის, სომხეთის, აზერბაიჯანის და რუსეთის ლიდერების მიერ სამშვიდობო შეთანხმების ხელმოწერის შემდეგ, გამოცხადდა. ნიკოლ ფაშინიანის, ილჰამ ალიევის და ვლადიმერ პუტინის ხელმოწერილ ხუთპუნქტიან დოკუმენტში აღნიშნულია, რომ მთიანი ყარაბაღის საკონტაქტო ხაზისა და ლაჩინის დერეფნის გასწვრივ რუსეთის ფედერაციის სამშვიდობო კონტინგენტი 1960 მცირე ზომის იარაღით აღჭურვილი სამხედრო მოსამსახურით, 90 ჯავშან ტრანსპორტიორითა და სპეციალური ტექნიკით განლაგდება. დღეს რუსეთისა და თურქეთის თავდაცვის მინისტრები სპეციალურ შეთანხმებას გააფორმებენ, რომელიც მთიან ყარაბაღში ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმის დაცვის მიზნით ერთობლივი მონიტორინგის ცენტრის შექმნას ითვალისწინებს. არაღიარებულ მთიან ყარაბაღში ცეცხლის შეწყვეტის გადაწყვეტილებას ერევანში პროტესტი მოყვა. საომარი მოქმედებების დასრულების გამოცხადებით უმაყოფილოები პარლამენტის შენობასთან შეიკრიბნენ და ეროვნული ასამბლეის ხტომათა დარბაზში შეიჭრნენ. ვრცელდება ცნობა, რომ მომიტინგეების დიდი ნაწილი სომხეთის პრეზიდენტის რეზიდენციის წინაც არის შეკრებილი. მთავრობის სახლთან შეკრებილი ადამიანების ნაწილი კი პარლამენტის თავმჯდომარის არარატ მირზოიანის მანქანას დაესხა თავს. მედის ცნობით, აქციის მონაწილეები მირზოიანს ფიზიკურად გაუსწორდნენ, ის კლინიკაში გადაიყვანეს.
ახლა COVID სტატისტიკას გაგაცნობთ. 15,129 ათასი აქტიური COVID პაციენტია საქართველოში. კარანტინის რეჟიმშია 2,982, სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ არის 4,780. COVID სასტუმროებში იმყოფება 2,869 პაციენტი. საერთო მონაცემები ასეთია. საქართველოში კორონავირუსის 60,680 დადასტურებული შემთხვევა, მათ შორის განკურნებულია 45,000-ზე მეტი. გარდაცვლილია 499 ადამიანი და COVID პაციენტია ამ მომენტისთვის საქართველოში 15,129 ადამიანი. ქრონიკა 9-ზე ამი დასრულდა, დაბრუნდებით 10-ზე. დღის ყველა სიახლეს წაიკითხავთ ჩვენს ვებგვერდზე imedi.gr. ეთერს განაგზობს იმედის თილა.